მოგესალმებით ახსენებდი ცხოვრება. გახლავართ მაკავინ წარმიცნობთ. მე ვარ ამ არხის დიასახლისი, ხან ვამზადებ, ხან ვჭორაობ, ხან ვიცინი, ხან ვტირი. უფრო ხშირად ვიცინი ხოლმე, იმიტომ რომ ოპტიმისტი ადამიანი ვარ. მიხარია, რომ ჩემ არხზე მოგწანდით. ჩემი უკვე ნაცნობი და კარგად დამეგობრებული გოგოები, მოგესალმებით და კარგ დღეს გისურვებთ. ჯერ კიდევ დილა. ამ წუთას ვარ დაბა აგარაში, ჩემ სახლში და დღეს გვაქვს ძალიან ძალიან ცხელი დღე. ყოველ შემთხვევაში ესე მიჩვენებს ამინდის პროგნოზი და ასე იგრძნობა გარეთ. დილიდან ძალიან ნათელი ჩახჩახაა და მწველი მზეა. არასასიამოვნო იყო ჩემთვის ეზოში გაჩერება და ამიტომ გადავწყვიტე, რომ დღეს მქონდეს ესეთი დღე ფათაფუთის გარეშე და სახლში ვიყო და შევირგო სიკვდილი. და გადავწყვიტე, რომ ჩავწერო თქვენთვის ვიდეო და თქვენ კარგად იცით, რომ მე ამ ვიდეოებში რასაც ვამბობ პირველ რიგში ჩემთვის ვამბობ, ჩემი თავის გასაგონად და მინდა, რომ ვისაუბრო დღეს ჩემთვის მნიშვნელოვანი თემა, ეს აშკარად მიხვდებოდი თქვენ მაგას, წონის კლება. არა მარტო ჩემთვის არის ეს ამბავი მნიშვნელოვანი, ზოგადად ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანია, ყველასთვის მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი კითხვა და ძალიან ბევრი კომენტარია ჩემი ვიდეოების ქვემოთ ამის შესახებ და მოდით მე მოგიყვებით ჩემი წონის კლების შესახებ მოკლედ. ნახეთ რა მაგარი მაიკა მაწვია, კატია. ფისო კატა. ბავშვებში ვიყავი უჭმელი ბავშვი. დედაჩემი ყოველნაირად ცდილობდა, რომ რაღაცნაირად საჭმელი ეჭმია ჩემთვის, ხან იმას ვარჩევდი, ხან იმას ვარჩევდი. თუმცა გარდატეხის ასაკისთვის სურათი შეიცვალა, ეს იყო 90-იანი წლები და როგორც ჩანს, საკვებიც არ იყო ჯანმრთელი და საკვებიც არ იყო ისეთი მრავალფეროვანი, როგორც საჭირო იყო. ყველას კარგად მოგვეხსენება, ქვეყანას ძალიან უჭირდა, ჩემი ოჯახიც არ იყო გამონაკლისი, მშიურები ნამდვილად არ ვიძინებდით, არასოდეს გვქონდა საადილი, მაგრამ როგორც ჩანს, აი ნახშირწყლების რაოდენობას უფრო მეც ვიღებდით, იმიტომ რომ არ იყო ის ხორცი, არ იყო ის ყველი და არ იყო ის ხილი. და გამოდიოდა, რომ აი ბრინჯით, ვერმიშელით, მაკარონით, ციციბურათი, პურით ვანაცვლებდით იმ თევს, იმ ხორცს, იმ ქაფრინველს, იმ კვერცხს, იმ ყველს და თანაც მაგ პერიოდში შემოვიდა სხვაგვარი პროდუქტი. აი სხვაგვარი პროდუქტი, ეს იყო თურქული, ეს იყო რაღაცა სხვა ქვეყნებიდან შემოტანილი ფერადები, დაკონსერვებულები, რაღაცა შრალი კვერცხის ფხვნილი, რძის ფხვნილი და მოკლედ მაიონეზები და არ იყო ეს ყველაფერი ჯანმრთელი, ისე როგორც ახლა არ არის ჯანმრთელი. პირველ რიგში ზეთი და ცხიმი არ არის ჯანმრთელი და არ იყო ჯანმრთელი აი ეს ბოთლის ზეთი, რასაც ხმარობთ ჩვენ, რომელიც არც თუ ისე იაფია, ძალიან ძალიან მავნია. აი ესე და აი მაგ პერიოდში გარდატეხის ასაკში ძალიან გავსუქთით, ან ეს ფონი, ჰორმონალური ფონი იცვლებოდა ჩემ ორგანიზმში და მოვიმატე, ძალიან გავსუქდი, როგორღა საგანგაშო არ ვიყავი, მაგრამ აი თან თეთრი ფერი რომ აქ კანის, ასე ფუთქუნა, გათქვირული და ესე ტოპ, აი ნაკვები გოგო ვიყავი და ძალიან ბევრი კომპლექსი მქონდა იმისი, რომ აი რა უშოთ მიხდება თუ არა შარვალი, აი ჩემი მეგობრები იწვამდნენ მოკლე შორტებს და მოკლე არაფნებს და მე კიდე ესე ვიყავი, ესე გაფუმფულებული ვიყავი, ესე და ამ ყოველთვის ვერ ვახერხებდი და ვცდილობდი, რომ შიმშილავითო მომეკლო, მე მაშინ მეგონა, რომ რაციონალური კვება და დიეტა იყო შიმშილი და რა თქმა უნდა ამ შიმშილს ვერ ვითმენდი დიდხანს, ვინ მოითმეს 10 კილო როა ადამიანს მოსაკლებს, სანამ იმ 10 კილოს მოიკლებ, თვეები მშიერი ვერ იქნები, ხო მართალია? რაღაცა უნდა მიაწოდო ორგანიზმს და ჯერ ერთი გაძლო და მეორე ერთი ორგანიზმის ჯანმრთელობა არ დაიზიანო საბოლოოდ. მე ესე წვალებ ჯახირით, ხან იმ დიეტას მივმართე, ხან ამ დიეტას მივმართე, რაც მთავარია, დედა სულ მიწყობდა ხელს, მაგრამ დედამაც არ იცოდა, იცით, დედასაც ჰქონდა ჭარბი წონის პრობლემა, დედა ყოფილი ტანმოვარჯიშია და მე მშობიარობის შემდეგ ძალიან მოიმატა და
დედასაც ჰქონდა ეს პრობლემა და დედასაც აქვს აი რეცეპტების წიგნში, საიდანაც პასკის რეცეპტი ამოვიღე, ეს ძველი რეცეპტების წიგნი, ბოლო გვერდებზე აქვს რაღაცა საშინელი დამანგრეველი დიეტები, რომ აი ერთი კვერცხი უნდა ჭამო, ეს უნდა ჭამო, ერთი ყუპი წყალი დალიო, ეგ არის მარაზმი. ეგ არის ორგანიზმის დანგრევა. მაგაზე ვერც გაძლებ და ვერც შედეგს ვერ მიიღებ. და აი მასაც ესე ეგონა, მე თავით კიდებოდა ამ დიეტაზე, წნევა უარდებოდა და ისევ ჩვეულებრივ კვებას უბრუნდებოდა ხოლმე და არიცოდა მოკლედ. აი არიცოდა მაშინ, არიცოდნენ ქალებმა მაშინ და არა მარტო ქალებმა. არიცოდა ხალხმა მაშინ, არიყო ამდენი ინფორმაცია და არიყო დიეტოლოგის და ნუტრიციოლოგის კულტურა. და ყველანაირად მიწყობდა დედა ხელს, მაგრამ ვაფერ არ გამოდიოდა. მე და დედამ ვიარეთ სტუდენტი რო ვიყავი, მაგ პერიოდში უკვე ბიჭებთან ბრანჯუა დავიწყე. ვიარეთ ჩემსავე უბანში ძალიან კარგ შეიპინგის წრეზე. საკმაოდ ეს ძალიან იაფიანი იყო, აი გაგეცინებათ და თვეში ვიხდიდით 10 ლარს. იმიტომ რომ ერთი ძალიან კარგი სომეხი ინსტრუქტორი ყავდა, რომა ახლაც აქვს მას ფიტნეს დარბაზი. მე ამ დარბაზის მინუსი ისე რომ ის არის ნახევრად სარდაფია კოლმეურნეობის მოედანზე. თუმცა სპეციალისტი ძალიან კარგია, ის მასაჟი, ის გაჭიმვა, ის კალორიები, ის ვარჯიშები, ის კუნთები, ის ხო ძალიან კარგად იცის ამ ბიჭმა. პროფესიონალია, ნამდვილად ხო ბიჭი თორე ხო ჩემზე დიდია, 50 წელს არის გადაშორებული. მე მგონი უკვე რომ და დავიარეთ მე და დედამ აი მათლარიან, თვეში ათლარიან წრეზე, კვირაში სამჯერ დავდიოდით. და უამრავი გოგო იყო, აი უამრავი ხელფეხს რო ვიქნებდით, ლამის წვერში მოგვარდა ერთმანეთისთვის, აი ვიწექით აი ნოხებს და ვიქნებდით ხელფეხს და ყველა ფანჯარა ღია იყო, რომ არ იყოფნოდა და მაგრამ ამან თავისი საქმე გააკეთა. იცით, ვისწავლე როგორ უნდა ვივარჯიშო, ვისწავლე რა ინტერვალებით უნდა ვივარჯიშო, აი რაღაც რაღაცები ვისწავლე, აი კვებაზე იმას გვაძლევდა ხოლმე, მითითებებს გვაძლევდა ხოლმე, რომ მე ამასობაში აა ტელევიზიითაც დაიწყეს ამაზე ლაპარაკი. მე უკვე ინტერნეტი შემოვიდა. მე უკვე გახდნენ ცნობილები ჩვენი დიეტოლოგები, ხო ყავს ესეთი ვარსკვლავი დიეტოლოგები. მოკლედ ბევრი რამე იყო და ამასობაში მეც ესე ვცდილობდი და ინფორმაციას ვიღებდი და ასე თუ ისე ფორმაში მოვედი, მაგრამ გამხდარი და ესეთი აი წვილწელა და ესეთი კაფანდარა გოგო თხილი არასოდეს არ ვიყავი და არა და მე აჩემება კი არა მაქვს რომ იმედა და უნდა ვიყო 50 კილო და აი თავი უნდა მოვიკლო არავითარ შემთხვევაში. პირიქით მე მომწონს ესეთი გემრიელი ქალები, მაგრამ ჩემი სიმაღლისთვის და ჩემი აგებულებისთვის და ჩემი წვრილი ძლებისთვის აა ბევრია ეს 70 და 80 და მითუმეტეს 88, იმიტომ რომ ფიგურა ირღვევა, ის სხვანაირი ნაკეცი მაქვს, ის სხვანაირი გამომეტყველება მაქვს, ის სხვანაირი ვარ მოკლედ. ანუ ჩემი წონა არის სადღაცა 60 კილო. და ვიყავი ცხოვრებაში ყველაზე გამხდარი 62, ეს იყო ფეხბძიმობის დასაწყისში, სადღაცა 2 თვის ფეხბძიმე რო ვიყავი, მქონდა საშინელი ტოქსიკოზი, წყალსაც ვერ ვირგებდი, სპეციალური პრეპარატები დამინიშნეს, რომ ناقופי გაზრდილიყო, რა ناقופי ზრდაზეაო ლაპარაკიო, შენ თვითონ უკან მიდიხარო და დამინიშნეს პრეპარატები, რომლებიც ძალიან ეფექტური აღმოჩნდა, სადღაც დაახლოებით 1 კვირა ვიკეთე ინექციები და შემიჩერდა ასე თუ ისე ეს ტოქსიკოზი, რაღაცები შერგება დაიწყე წონაში მომემატა და ناقופיც გაიზარდა და მადლობა მერ ჩატელი გოგოშკა. და აი მაშინ ვიყავი 62 კი ამაზე გამხდარი მე აღფიქრულა არასოდეს. ამ ასეთი სიმაღლით ვარ მეტრი და 64, ну 65-მდე რა, 64. და აი ეს მე თუ მკითხავ 60, 65 კილო არის ჩემთვის იდეალური. აა მქონდა პერიოდები რომ ხდებოდი, მქონდა პერიოდები რომ ვიმატებდი, ეგ თავისთავად არ არის კარგი. აა პირველ რიგში ის რომ ჰორმონალური ფონი არ არის მოწესრიგებული, რადგან ვერ ვინარჩუ. მეორეც ეს ერთი, აი ცხოვრებაში როგორი პერიოდიც მაქვს, მცალია, არ მცალია, იმ ვარჯიშისთვის, იმ სადილის მზადებისთვის განწყობა მაქვს, არა მაქვს განწყობა. აი ეს ყველაფერი ერთმანეთზეა მიბმული ხან ჩემი დაუდევრობით და ხან უდროობით და
ხან უგუნებობით და ხანაც უფულობით, იმიტომ რომ რაციონალური და ჯანმრთელი კვება არის საკმაოდ ძვირი ფუფუნება. თუმცა მოხერხებადია. მოხერხებადია, რაც გვინდა ყველაფერს ვახერხებთ. საბოლოოდ მივხვდი, რომ უნდა ვიმოძრაო და რომ ვარჯიშის გარდა არაფერი არ გამოდის, ხა მანამდე რამდენჯერ გავხდი, რამდენჯერ გავსუქდი. ეგ უკვე საინტერესო თემა არ არის. ჩემი გამოცდილებით მივედი იქამდე და ამ ვიდეოსაც იმიტომ წერო გამოცდილება გაგიზიაროთ და თქვენც თუ გამიზიარებთ ძალიან კმაყოფილი ვიქნები, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ არც ნუტრიციოლოგები, არც მედიკები, არც დიეტოლოგები, ჩვენ არ შეგვიძლია ერთმანეთს ესეთი ისინი მივცეთ პირდაპირი რეცეპტები გამოუწეროთ, მე რა თქმა უნდა ამას ჩემ თავზე არ ავირებ, არ ვიცი და იმიტომ, მაგრამ შემიძლია გაგიზიაროთ გამოცდილება, ეს ჩემი გამოცდილება შეგიძლია თქვენ გადაამოწმოთ მედიკთან, გადაამოწმოთ ინტერნეტში, სხვადასხვა სტატიებში და თქვენ თავზე გამოცადოთ, იმიტომ რომ ჩემი გახდომის საშუალება უტყუარი ჩემთვის და ძალიან კარგი საშუალება არის უვნებელი. უვნებელია, იმიტომ რომ მე არ შემიძლია შიმში თუნდა ვივარჯიშო, მით უმეტეს შიმშილით, მშიერი ადამიანის ვარჯიში საერთოდ არ შეიძლება. არაფრით აკრძალულია. არც გადამძღარი უნდა იყოს ადამიანი, აი ამ ცოტას ავდექი სუფრიდანა გავიკეცი და სიერბელი დავიწყო და ბუქნების გაკეთება, არც ეს არ უნდა იყოს და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ადამიანი მშიერი. ადამიანი უნდა იყოს ღონიერი, ენერგიული და უნდა მიეხმაროს ეს ენერგია ადამიანს ვარჯიში. იქ ვიყავი, რომ გამოცდილებას გიზიარებთ და როგორია ეს ჩემი გამოცდილება. ნომერი პირველი, აუცილებელია ვარჯიში. ყოველდღიური თუ არა, დღე გამოშვებით და ამის ვიდეოს მე თქვენ დაგპირდით და აუცილებლად ჩავიწერ 30 წუთიან და ასევე პატარ-პატარა დამატებით ვარჯიშების ვიდეოებს ავტვირთავ სულ მალე. მეორე, არ უნდა ვიყო მშიერი. თუ ვიქნები მშიერი, ვერ გავძლებ, შევწყვეტ ჩემ დიეტას რამდენიმე დღეში და უფრო მეც მოვიმატებ, ვიდრე დიეტის დაწყებამდე ვიყავი. მეორე, არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვიარო მშიერმა მაღაზიაში, თორემ ვიყიდი აბსოლუტურად ყველაფერს. არავითარ შემთხვევაში არ უნდა მივიყვანო საქმე შიმშილამდე, იმიტომ რომ თუ მომშილდა, მერე უბრალოდ აღარ მადარდებს აღარც ჯანმრთელობა, აღარც სილამაზე, აღარც წონა და აღარც ის კაბა, რომელიც ძალიან მინდა რომ ჩამეტიოს. უბრალოდ ვჯდები და რაც აგვა ყველაზე კალორიული და მავნე მაცივარში, აი მას მივერთმევ. ამიტომ სანამ შიმშილამდე მივალ, მანამდე ვიღებ საკვებს საათის გათვალისწინებით. ანუ სადღაცა 2 საათ ნახევარ, 3 საათში ერთხელ აუცილებლად ვიღებ საკვებს. იმისათვის, რომ არ დამეზაროს ყოველ 2 საათ ნახევარში საკვების კეთება, მე წინა დღეს 5 ან 4 კოლოფში უც ვიმზადებდი ხოლმე, მაგრამ უმეტესად 4-ს მივირთმევდი. უჭიც რო დაპატარავდა. ვიღებდი კოლობს 250 გრამიან ერთჯერადან მრავალჯერად 5-ალ კოლობს და ვიკეთებდი 5-ალ პორციას. ვდებდი მაცივარში ცალკე, იმას არავინ არ ეხებოდა. და 2 საათ ნახევარში, 3 საათში ერთხელ ვიღებდი. პირობა და აუცილებელი პირობა. უნდა მივიღო წყალი. ხანდახან ჩვენ წურვილი გვერევა ხოლმე შიმშილში, მე პირადად ესე მემართება ძალიან ხშირად. არ არის დადგენილი დღეში 2 ლიტრი უნდა დალიო თუ 3 ლიტრი დალიო, ყველას ინდივიდუალურია, მაგრამ ზრდასრულ ადამიანს, როგორი წონისა და სიმაღლისაც არ უნდა იყოს, 1 ლიტრი წყალი მაინც უნდა დალიოს. 1 ლიტრი წყალი და უფრო მეტიც იმის მიხედვით, როგორ მარილიანს შეჭამს, როგორ მჟავიანობისას შეჭამს, ესე როგორი სეზონია. ზამთარში შეიძლება ვერ დალიო იმდენი რამდენი ზაფხულში, ხო მართალია? ვარჯიშის დროს უფრო მეც რო ხურდები, უფრო მეც იღებ ადამიანი, უნდა მივიღოთ წყალი. მათ შორის მინერალური. მინერალური 9 ლიტრზე მეტი არ არის რეკომენდირებული. თუმცა სასარგებლოა, მაგრამ 9 ლიტრზე მეტი არ არის რეკომენდირებული. დანარჩენი უნდა იყოს ჩვეულებრივი სუფთა წყალი. და უნდა ვეცადოთ, რომ რაღაც ისე მოვიწესრიგოთ, რომ დღის პირველ ნახევარში, სადღაც 4 საათამდე, 5 საათამდე მივიღოთ ეს, რომ მე საღამოს არ შეგვაწუხოს და არ დაგვისიბდეს ფეხები, თვალები და ღამე საფეთფარეშოში არ გვარბენინოს ყოველ 5 წუთში. თირკმელები ამოვასუნთქოთ ცოტა. კიდევ ერთი აუცილებელი პირობა. ადამიანმა უნდა გამოიძინოს, თუ
თუ ადამიანი გამოუძინებელია იქ წონა, ვერ იკლებ ადამიანი წონას, თუ ილია. იდეალურ ვარიანტში უნდა დაიძინო დაწვე უკვე 11 საათზე, რომ ღამის პირველამდე, ორამდე არის ესეთი აცეტოტროპული ჰორმონი, რომელიც პასუხისმგებელია ღამე წონის ძილში წონის კლებაზე და ამ აცეტოტროპულ ჰორმონს თუ მივაწოდებთ ორ კვერცხის ცილას, უშუალოდ ძილის წინ, აი დაძინებამდე 1 საათით, 9 საათით ადრე, იქნება იდეალური, აი ეს ორი კვერცხის ცილა აცეტოტროპულ ჰორმონს ამუშავებს, ისეთი ძვრები მიდის ორგანიზმში, თანაც ჟანმრთელი ძვრები. ეს არ არის ორგანიზმის დამანგრეველი, რომ 11, 12 საათზე დაწოლილი ადამიანი ღამის 2 საათამდე, მაქსიმუმ 2 საათამდე მას 150-200 გრამ ცხიმს იკლებს. ასევე აუცილებელი პირობაა ის, რომ უნდა ამოვიღოთ შაქარი. შაქარი არის მავნე საშინელება, ამაზე მელაპარაკს არ დავიწყე. რა უნდა გავაკეთოთ კიდევ? აბა, მოვიფიქროთ. ხო, კარგია, თუ ამ დიეტის დაწყებამდე შევიმოწმებთ D ვიტამინს, A ვიტამინს, C ვიტამინს, მოკლედ ექიმთან გავიმართოთ კონსულტაციას და თუ წესრიგში გვაქვს ეს ყველაფერი, აი მაგალითად მე ახლა რომ მაგ D ვიტამინის ნაკლებობა, ექიმმა პირდაპირ მითხრა, რა გაგახდუნებდაო შენ, იმიტომ მოიმატეო, რომ D ვიტამინი დაბალი გაქვს. აი სხვანაირად ცხოვრობს ორგანიზმი, რაღაცას დეფიციტი როა, რაღაცებს მომარაგებას იწყებს, მიხვდით და აი ამ ყველაფერს თუ გააკეთებთ, არის არაჩვეულებრივი. ასევე რა თქმა უნდა, იმ 5-4 კოლოფში, რომელიც მაცივარში გექნებათ, არ უნდა იყოს შიგნით ხაჭაპურები, მაკარონები, ბრინჯები, ვერმიშელები, მოკლედ ნახშირწყლები. იქ უნდა იყოს დათვლილი რაციონალური საკვები, რომელიც არის სასწაულად მრავალფეროვანი. ჩვენ ყველას რო გგონია და გვეგონა, რომ თურმე დიეტა და წონის კლება არის შიმშილი და ტანჯვა და წამება და გაძლება, არავითარ შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში კი არის რაღაც რაღაცეებზე შეზღუდვა, ოღონდ მშიერი არავითარ შემთხვევაში არ დარჩებით და არავითარ შემთხვევაში უიმე ის რა გემრიელად ჭამს და მე რაღაცა მუგემური უნდა ჭამო, უმარილო, უტყემლო, უწნილო, უსუნელო, უწვანილო, რაღაცა ერთი და იგივე არ არის ესე, ნამდვილად არ არის ესე, პირიქით. პირიქით, მე ძალიან მიყვარს საკვები, რომელიც ახდენს. მე აუცილებლად ვიდეოში ჩავაგდებ, მაქვს ესეთი, რომ დაგუგლოთ, ნახავთ კიდევაც კრემლოვსკაია დიეტა და ბილკოვაია დიეტა, ანუ კრემლის დიეტა და ცილოვანი დიეტა. მთლიანობაში მე არც ერთი დამეცავს და არც მეორე. უბრალოდ გავითვალისწინე ის ქულები, რომელიც აი ამ მასში არის, ცხრილში არის მითითებული, ანუ მე უფრო ცილოვან საკვებს ვიღებდი ხოლმე. ცილოვანი საკვები საერთოდ არ ასუქებს. აი საერთოდ. თუ არ შეატან ადამიანი ბურს, შემწვარი, წვადი, ეს არ აქვია, ქათამი, თევზი, თუნდაც მოხარშული, აბსოლუტურად არ ასუქებს. აი სალაჯანებს თუ გინდათ და ვიჩინა. არ ასუქებს. მთავარია რომ ბური არ ქონდეს გვერდზე მოდებული. მაგრამ მარტო ცილის ჭამაც არ შეიძლება, დალპებ ამდენი ცილა კუჩი. ამიტომ უნდა განვაზავოთ ეს ბოსტნეულით და ამეთ რა ქვია, ხორცით და წვანით ერთმანეთში. და უნდა დავამატოთ რძის პროდუქტი, უნდა დავამატოთ თხილები სხვადასხვანაირი. აგერ არის ეს ისა, მე ფოტოს ჩავსვავ აუცილებლად, მაგრამ ცუდი ხარისხია და ანუ მოგიწევთ გადიდება და ერთს ვიტყვი, რომ აი ამ შიმისი რა ქვია ცხრილის მიხედვით წონის შესანარჩუნებლად უნდა მივიღოთ დღეში 60 ქულა, გასახდომად უნდა მივიღოთ 40 ქულა. და მე ახლა რადგან ცუდი ხარისხია, იმ პროდუქტებს ჩავიკითხავ, რომლებსაც მე ვიღებ, ანუ უფრო ცილოვანს, დაბალკულიანს, და აი ეს პროდუქტები მე მაქვს ამოწერილი და აი ამას აღარ უყურებ ამ შკალას, ამოწერილი მაქვს დაბალკულიანები და ამის მიხედვით ვაკეთებ სადილების ვანვას. მიწერია დავუშვათ, ბულგარული დაბალკულა ყოფილა, მოხარშული ქათამი დაბალკულა ყოფილა, შემიძლია გავაკეთო ამით სალადი. მოდით ახლა
სტრაფ-სტრაფად ჩავიკითხოთ ეს ცხრილი და მე რა გადავხედოთ ჩემს ამოწერილს მე უკვე აღარ ვუყურებ ქულებს. აი ეს დაბალკულიანებია და საშუალო კულიანებია გავიკეთებ ამითი რაც არის რაღაცა შევადგენ სადილს ფხალს თუ სალადს ჩავდებ 250 გრამიან კოლოფში და ის 250 გრამი გამორიცხულია რომ იმხელა ქულა გაიკეთოს რომ გადააჭარბოს ჩემს დღიურ 40 ქულას. თუმცა შეგიძლიათ აი ეს ცხრილიც ცხრილითაც ისარგებლოთ და თავდაპირველად მე სასწორითაც ვსარგებლობდი რომ აი რამდენ გრამს ვიღებ და უფრო რამდენი გრამია. ეხლა უკვე თვალით შეიძლება ამის გაკეთება და მე ეჩვევა ადამიანი და თვალით აკეთებს ამ ყველაფერს. უბრალოდ ვიცი რა უნდა ჭამო რა უნდა. ნებისმიერ ქორწილში, ნებისმიერ რესტორანში, ნებისმიერ დაბადების დღეზე, ნებისმიერ სუფრაზე მე ვიპოვი იმას, რაც მეჭმევა. და არავითარ შემთხვევაში არაფერს არ დავარღვო. თუ მე თვითონ არ მომინდა იმ ხაჭაპური დავარღვიო, დღეს შევჭამ იმ ხაჭაპურს, თქვა, თუ არ ვიფიქრე. არავითარ შემთხვევაში ნებისმიერ სუფრაზე არის რამდენიმე კერძი, რომელიც გვეჭმევა მათ, ვინც ვიკლებთ წონას და არავითარ შემთხვევაში არ გამოგვია დარღვა. მოდით ახლა ჩავეკითხოთ ესეც და ესეც.